საღამოში დობისა. საზოგადოების გარკვეული ნაწილი ვერ შეთანხმდა მიხეილ სააკაშვილი იყო ავტოკრატი, დემოკრატი თუ დიქტატორი. Უკვე ექს-პრეზიდენტზე განაწყენებული ადამიანების დიდი ნაწილი მისი მმართველობის სტილს სხვადასხვა სახელსარქმევს, რაც ხშირ შემთხვევაში გადაჭარბებულია. Experta ნაწილი, პიარშიკები, ფსიქოლოგები, ფსიქიატრები და სოციოლოგები სააკაშვილში უფრო მიმბაძველობით ხასიათს ხედავენ, ვიდრე მკაცრი რეჟიმის ორიგინალურ წარმომადგენელს. ამიტომაც სპეციალისტებს შორის ისევ სადაორჩება, ვინ იყო მიხეილ სააკაშვილი, მისი დახასიათებისას იხსენებენ წარსულში და თანამედროვე ისტორიაში არსებულ დიქტატორებს, ხასიათის ძირითად შტრიხებს და სისუსტეებს. Როგორი ყალიბდებიან დიქტატორები? Რა არის დიქტატორი? განუგურნებელი სცენი თუ ხასიათი? Დიდი დიქტატორი ანატომიაში. Adolf Hitler, Iosef Stalin, Vladimir Lenin, Nicolae Ceaușescu, Fidel Castro, Saddam Hussein, Idi Amin, Pol Pot, Muammar Gaddafi, dictatorii. Saidan იწყება მათ ცნობიერებაში ფსიქო-ემოციური რევოლუცია. Როგორ ხდებიან დიქტატორები და რა აზრები უტრიალებთ თავში? ძალაუფლების ტყბებისას, როდესაც აღწევენ პიკს და როდესაც ვარდებიან პანიკაში. Სისასტიკეს ადამიანებში ბავშვებისას განცდილი რეპრესია ყვებავს. Როდესაც ჩვენ დიქტატორის ბუნებას ვიკვლევთ და ფსიქოლოგებს აინტერესებთ, ამ შემთხვევაში აუცილებლად ბავშვობის პერიოდი არის. Აი, ძალიან ცნობილი ფრაზა არის, რომ ჩვენ ყველანი ბავშვობიდან მოვდივართ, ხო? Დიახ, ბავშვობიდან მოვდივართ. ის ფსიქიკური, რომელიც შემდეგ როგორც ფონი ისე უდევს კონკრეტულ სიტუაციებს და რომლისგანაც აიგება ამ ადამიანის ბუნება შინაგანი დამოკიდებულება მოვლენების მიმართ, რა თქმა უნდა, იქედან მომდინარეობს. Диктатурული ბუნების გამოვლენის ერთ-ერთი ნიშანი პიარ ტექნოლოგიებთან ერთად ბავშვებთან ხშირ ურთიერთობაზე აქცენტირება ყოფილა. Пусть бегут не по галюше пешеходы по лужам, а вода по асфальту рекой. И неясно прохожим в этот день непогожий, почему я веселый такой. Я играю на гармонии. Диктаторებს ყოველდღიურ ურთიერთობაში სიყალბისა და თვალთმაქცობის არაჩვეულებრივი უნარი შესწევთ. ბავშვებთან ურთიერთობა კი დაცვის ერთ-ერთ მექანიზმად განიხილება, რომელსაც ფსიქოლოგიაში რეგრესია ეწოდება. Диктаტორი ყოველდღიურ ურთიერთობაში თავისთავად ცხადია, რომ სიყალბეების, თვალთმაქცობის არაჩვეულებრივი უნარი შესწევთ მათ. Ай, თქვენ თუ გახსოვთ ჩაპლინის ფილმი არის დიდი დიქტატორი და იქ არაჩვეულებრივად არის კარგად დანახული აი დიქტატორის ბუნება ბავშვს რო იყვანს ხელში და სხვათა შორის ასევე ქონდა სტალინს, ლენინს, აი ეს დიქტატორებს, მაო ძედუნს და ასე შემდეგ. Კარგად დაუკვირდეთ ჩვენს დიდ პოლიტიკოსებს, რომ ბავშვებთან ესეთი აი გახშირებული ძალიან დიდი ინტენსივობით, რომ ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს, რომ ბავშვებს კარები მოუხუროთ, თავისთავად ცხადია, მე ვლაპარაკობ ინტენსიობა და ძირითადად მახასიათებელი რომ არის და პოზირობენ ბავშვებთან მიმართებაში, ეს დაცვის ერთ-ერთი მექანიზმია ფსიქოანალიზზე, რომელსაც რეგრესია ჰქვია.
Dictatorii bat ziri tădat arăprizgan aghzăvă buli adamiene bighalib debiyan. Mat erter tuisebat ki karizmat ulu basahel deba. Erterti, zirisad ii mekanism, erterti ugun, gadam tgote iara, ari labaraki karizmat ulu basada. Titkmis gamunaklis gareshe, karizmat ulu pirovnebe, zana duilat xtebiyan dictatorii bi. Nimdoru, karizma arari marto imis tuiseba. Lideris, carisma are, damuki de bulu bi sam sahvali, iar un mas roca excevi an rogurt lideris. Uhar debat, uimisot okna varșe udliat de ascende. Ai aset zlier emoții și ruga dadis, mere la paragurt homero, carisma tobia pe rune. Da, tugi uhar debat, oda pe samartleben adamianisas, is dictatoria duat hteba. Dasavletchi Mikhail Saakashvili randomime milionis da misi khasiatis am shtrikhis tsralobit soret karizmatuli lideris sakheli daemkvedra, tuntsa amas kholod pozitivuri datvirtva ar aks. Karizmatuli tavis tavat ara prognozirebatsats nishnavs. Diktaturas ise rom mas siketis ieri kondes gaketeba unda. Saakashvilma ვერ მოახერხა ეს მეორე კომპონენტი. Იგი დიქტატურის მსურველი იყო, მაგრამ იმისთვის, რომ მისი დიქტატურა ყოფილიყო უფრო გამძლე და ხანგრძლივი, მას ცოტა მეტი თავშეკავება და სერიოზულობა სჭირდებოდა. Ის დიქტატურაშიც არა სერიოზული გახდა. Mihail Saakashvili zogjer seriozuli tsiqo, kartul sazogadoebas mis tsremlebamde misuli seriozulobats axsos. Diktatura da tirania psikhiatriuli davadebebis ritsos ar ganekutneba. Es khasiatis tviseba. Tirania, es ari forma ასეთი თქვათ მართველობისა, როცა არგუმენტი გარდა აგრესიისა არაფერი არ აქვს. Ну, გარდა ძალადობისა. მინდა ყველა დიქტატორს ხასიათში ერთი საერთო ხაზი უფიქსირდება. Მათ ადამიანებთან ადამიანური ურთიერთობის უნარი არ შეძლებთ. Ამიტომ ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ინდივიდები აქციონ მასად. Სწორედ ასე იქცეოდა ჰიტლერიც, სტალინიც, კასტროც, კადაფიც. Ზენის და ყველა სხვა დიქტატორი, რა თქმა უნდა, მათ მინბაძველებიც გამოუჩნდა. აი ეს ხალხი, ვინც გამოდის ტელევიზორში და ამასაუბრებს, არის სირცხვილი ქართული საზოგადოების. სირცხვილი და ამაზრზენი მოვლენა რაც შეიძლება იყოს. ეს არის ის ხალხი, ვინც ჩვენ წაგვაგებია ბრძოლები და ომები. ეს არის ის ხალხი, ვინც მიიყვანა საქართველოს დაქცევამდე და დანგრევამდე, რომელიც შეაჩერა ვარდების რევოლუციებს ხო ჩვენს. Ეს არის ის ხალხი, რომელიც ქადაგებს, რომ საზოგადოების სოლიდარობა, საზოგადოების ფასეულობები არაფერია, რომელიც სადღეგრძელო სხვა საქართველოს სუფრაზე, თებერვალში, რომელიც თვით არ განაძლევს არასოდეს იმისაც, რომ თავის ქვეყნისთვის და საზოგადოებისთვის რამე გააკეთოს. ეს ხალხი უკვე ჩაირეცხა და ჩაირეცხება ბოლომდე. ასე მენტალიტეტის მატარებელი ხალხი. მათ ჩაანაცვლებს ის ხალხი ყველა თაობის, ყველა ასაკის და ყველა კვალიფიკაციის, ვისაც აქვს კვალიფიკაცია, რომელსაც უყვარს თავის ქვეყანა. Რომელსაც უყვარს სხვა მოქალაქეები და ცემერ პატრის მათუფლებებს, რომელიც ძათარი საზოგადოებისთვის გაიდოს, გაიღოს მსხვერპლი. აი ეს არის დიქტატორის პირველი ნიშანი, რომ ხალხის გულისხმას იმ ღირებულებებს, რომელიც ხალხს გააჩნია, რომელიც მარადიული ღირებულებებია, ხალხამდე ეს მარადიული ღირებულებები მისატანია როგორც ყოველდღიური რომელშიდაც ყოველდღიური იქნება განთავსებული, მაგრამ თუ ყოველდღიურზე დაიყვან ხალხს, ის მასად იქცევა მაშინ და ამიტომაც არ უჭირთ პოლიტიკოსებს, რომ ერთი ტომარა ფქვილით ან ორი ლიტრა ზეთით ან ორი კილოგრამი შაქრის ფხვნილით, ასე ვთქვათ, ადამიანები ხალხი აქციოს მასად.
Dictatorებს არ შეუძლიათ ღირებულებებთან ურთიერთობა. Მათთვის არ არსებობს მაღალი ფასეულობები და ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ეს აღქმა დაკარგოს საზოგადოებამაც, განსაკუთრებით კი ებრძვიან კულტურას და განათლების სისტემას. მახსენდება ეხა თუნდაც იგივე ჰიტლერის ასეთი მიმართულება, როდესაც მან დეგენერატული არტის გამოფენა გამართა გერმანიაში და აჩვენა საზოგადოებას, რა შეიძლება როგორ უნდა იხატებოდეს გარკვეული სურათები და რომელია კარგი მიმართულება და რომელი ცუდი. და ამ ცუდ მიმართულებაში სამწუხაროდ მოხდა დეგა, მონე, პიკასო, ის რაფაელი, ის საქვეყნო და აღიარებული ხელოვნების ნიმუშები, რომელიც დასავლური ერთი შეხედვით დასავლურის და სამყაროსთვის უნდა ყოფილიყო მისაღები. სტალინის მმართველობის პერიოდშიც 1927 წელს რეპრესირებულთა და დახვრეტილთა დიდი ნაწილი სწორედ პროფესორ მეცნიერები და საზოგადო მოღვაწეები გახდნენ. დიქტატურას, ტირანიასა და ფსიქიკურ პრობლემებს შორის კოაბიტაცია არ არის. თითეული მათგანი ცალ-ცალკე პრობლემად უნდა განვიხილოთ. მიხელ სააკაშვილის შემთხვევაში ექსპერტთა ნაწილი ავტორიტარიზმის ელემენტებს ხედავს. საბედნიეროდ ჩვენ რა დიქტატურამდე არ მივსულოთ. თუმცა ნიშნები გარკვეული ამისი იყო ახლა. იგივე თქვათ მართული პროკურატურა, მართული სასამართლო, რასაც მე საკმაოდ სერიოზულად ვთქვათ, შევეხე ყველაფერი ეს, მაგრამ ეს იყო იმისთვის, რომ აი ამ თქვათ ძალაუფლების შიმყოფ ადამიანებს რაც შეიძლება მეტი კომფორტი ქონოდათ. ყველა ის პრეზიდენტი, ვინც ჩვენ აქამდე ყავდა, გარკვეული მიდრეკილებები გარკვეული პერიოდის შემდეგ უჩნდებოდათ იმისკენ, რასაც ქვია ავტოკრატია. თუმცა სრულ დიქტატურაში საბედნიეროდ არც პირველი, არც მეორე და არც მესამე პრეზიდენტის შემთხვევაში ეს პროცესები არ გადასულა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა მიდრეკილებები იყო. დიქტატორები ორ ნაწილად იყოფა: ჭკვიანებად და არასერიოზულებად, რომლებიც მხოლოდ პირად კეთილდღეობასა და სიამოვნებაზე არიან გადასულები და ძალაუფლებაც სწორედ ამ სიამოვნების უზრუნველსაყოფად სჭირდებათ. ჭკვიანმა დიქტატორმა გადაწყვიტა, მას შეუძლია უვნებელი გავიდეს როგორც ჭკვიან ცხოვრებიდან. Ну, ძირითადი ხაზი მათი რა არის? ისინი ხმარობენ ძალას მიზნის მისაღწევად. მორალი მათთვის ძალიან ისეთი მყიფე რამ გახლავთ. Და მიზნებს რაც შეეხება, მიზნებში უპირველეს ყოვლისა საკუთარი მიზნების მიღწევა არის. თუმცა საკუთარი ზოგისთვის შეიძლება კარგი ცხოვრება იყოს და ორგიები მაგალითად. მაგრამ ზოგისთვის აბსოლუტურად ასკეტური ცხოვრება და ის სახელი, რომელიც ამას დიქტატორობით მიუვა მას და იმით სიამოვნება, რაც დიქტატორის სიმაღლეზე ატანისას იგი განიცდის. რა სამი ძირითადი ნიშანი აქვს დიქტატორებს? ეს სამი ძირითადი ნიშანი: მოთხოვნილება და მოტივაცია, შეიძლება ასე ითქვას. ერთი არის კომპეტენტურობა, უნდა გრძნობდეს თავს კომპეტენტურად. ავტონომიურობა, ანუ თვითონვე უნდა წყვეტდეს თავისი ქცევის ხასიათს, შინაარს და ასე შემდეგ. და მიკუთვნებულობა, რომელიმე ჯგუფს უნდა ეკუთვნოდეს. აი ეს მიკუთვნებულობა თუ ქვეყნის ლიდერზია ლაპარაკი, ის უნდა განიცდიდეს მიკუთვნებულობას ტერიტორიული თვალსაზრისით, კულტურის თვალსაზრისით, ეკონომიკური, პოლიტიკური ინტერესების თვალსაზრისით, ნუ სამშობლოსთან და ამ რაიმე გარკვეულ იდეოლოგიასთან. რა პიარ ტექნოლოგიებს იყენებენ დიქტატორები და რამდენი ხანი შეუძლიათ საზოგადოების ემოციებზე ზეგავლენის მოხდენა? გარკვეულწილად რაღაცა პერიოდის განმავლობაში ისინი არიან ხალხის ნაწილი, მოდიან როგორც გმირები
და შემდეგ უცებ რაღაცა გარკვეული პერიოდის შემდეგ ხდებიან ერის მზრუნველი მამები. Ერზე მზრუნველი მამები და გარკვეულწილად მათი არქეტიპული ხატი, არქეტიპული ბრენდი იცვლება სწორედ აი ესეთი მიმართულებით, რომ ჯერ არის გმირი, შემდეგ ხდება მზრუნველი და რაღაცა პერიოდში თუ 30-40 წელის განმავლობაში არიან ეს დიქტატორები, შემდეგ ისინი ხდებიან ბრძენები. საკმაოდ ისინი არიან ძალიან კარგი PR-ის სპეციალისტები. იმიტომ რომ არა მარტო თვითონ დიქტატურის დამყარების პერიოდში იყენებენ ამ PR ტექნოლოგიებს, არამედ მანამდე, ვიდრე ისინი ვთქვათ ხელისუფლებაში მოვლენ და ამ გარკვეულ ძალაუფლებას აიღებენ ხელში. და ამიტომ ისინი ძალიან კარგად ფლობენ ამ PR ტექნოლოგიებს. დაბრმავებული მე, ასეთი ტერმინით მოიხსენიებენ ფსიქოლოგიაში ადამიანს, რომელიც საკუთარ თავს ან საერთოდ ვერ ხედავს, ან მხოლოდ საუკეთესო რაპორტიდან უყურებს. თუმცა ყოველდღიურ ცხოვრებაში ამის დაფარვა მაინც უჭირთ და სწორედ ამ დროს ჩანს ყველაზე უკეთ მათი სუსტი მხარეები. ბევრი რამ ახასიათებთ ყოფი ცხოვრებაში. ეს არის ისეთ და მე თვითონ არიან, ეცეთ, აი კონფლიქტური, შინაგანი კონფლიქტები უჩდება და ეს შინაგანი კონფლიქტები მთელი რიგის სახის, აი სხვადასხვა სახის აშლილობებში ვლინდება. შეიძლება ეს იყოს კვებითი აშლილობა, შეიძლება ეს იყოს სექსუალური თვალსაზრისით აშლილობები და სხვადასხვა ტიპის აშლილობები ვლინდება. შენ ჩემს იდეას კი არ ებრძვი, შენ მე მებრძვი. ასეთია დიქტატორების იდეოლოგია, რომლებიც ყველა ზემო ჩამოთვლილ თვისებებთან ერთად ეჭვიანობის სინდრომთა ძალიან დაავადებული. ნებისმიერი საწინააღმდეგო აზრი განიხილება, როგორც მის წინააღმდეგო მიმართულება. ეს შენ ჩემ იდეას კი არ ებრძვი, შენ მე მებრძვი. ასე სტალინის პარანოია ამაში გამოიხატება. ის არგებულობდა ასეთ არგუმენტაციას, იმიტომ რომ ეს შენ ჩემ წინააღმდეგო ხარ, მე ვარ ლიდერი, ხო? პარიკმახერობიდან დიქტატორობამდე ერთი ნაბიჯია. ჩაპლინის დიქტატორში ეს ფენომენი ყველაზე გასაგებად არის ახსნილი. თუ სერიოზულად მოიგედა კაცი დიქტატორას, ეს არც ისე მარტივი საქმეა. სამწუხაროდ ჩვენთან სერიოზულობა უკვე დიდი ხანია დეფიციტი გახდა. რა ემართებათ დიქტატორებს, როდესაც ხელი დანაცლებად ძალაუფლება და რა ეტაპებს გადიან ამის შემდეგ? ძალაუფლების დაკარგვა დიქტატორისათვის ეს არის სიკვდილის ტოლფას. პირველი, რაც არის ის, რომ არ მჯერა. პირველი ეტაპი ესა, რომ ვერ იჯერებს. მეორე არის გაბრაზება. შემდეგ არის შევაჭრებას უწოდებენ ამას, როდესაც იქნება ასე გამეკეთებიან, იქნება ესე ჯობდა, ისე იქნება იმასთან დამემყარებია ურთიერთობა, იქნება ანუ რაღაც ვარიანტებს განიხილავს. მეოთხე ეტაპი არის დეპრესია და მეხუთე არის მიღება, რომ მიიღებს რეალობას. მაგრამ ეს პირველი ოთხი ეტაპი ძალიან მძიმედ მიმდინარეობს და ზოგჯერ არის შემთხვევები, რომ ქვეყანაც კი გადაყოლია ამ ეტაპების, რომელიმე ეტაპის სიმძაფრეს. აი შარშან მაგალითად, მე ოქტომბრის არჩევნების მერე მე დამჩა შთაბეჭდილება, რომ აზრათაც არ უშვებდა არავინ, რომ შესაძლებელი იყო ეს ძალაუფლება დაეკარგა. უბრალოდ იმდენად თუ გახსოვთ, განსაკუთრებით ეს ნოემბერი, დეკემბერი, იანვარი, ეს იყო რაღაც არადეკვატური ქცევების კასკადი, როგორც ახლა აი ბოლოს დავინახეთ ჩვენ. ხო? იმიტომ რომ ვერ წარმოვიდგენია, როგორ შეიძლება აღარ ვიყო პრემიერ-მინისტრი, ან აღარ ვიყო პრეზიდენტი, როგორ შეიძლება? წარმოვიდგენია, ნუ იფიქრე რა, ხება არისო. და მერე რა საპირე? რა თქმა უნდა, ყველა დიქტატორს აქვს იმის მოლოდინი, რომ იგი მიახსოვს ასეთ ფინალამდე, რაც სტალინზე მოაყვანეს მაგალითად. მაგრამ უმრავლეს შემთხვევაში ძნელდება ხოლმე შენიღბა. ხშირ შემთხვევაში ხალხი ახერხებს მიხვედრას იმისა, რომ ეს დიქტატურია.
da rikshem tkhovebshi sagareo zalisqneva ari khome saqiru gidlertan egiqo germanul khalk sardaushkne yaro gidler diktatoriao ik sagareo charebit moxta uge gidleris gaunebel qopa Dictatorii dacemas mnișnuelovan țilat განაპირობებს ორი ფაქტორი: ეკონომიკური კრიზისი, როდესაც საზოგადოებას ვეღარ ხიბლავ პურით და სანახაობით და გაცოცილი PR ტექნოლოგიები, რომელსაც ხალხს აღარ შეერა და მორალურ თავისუფლებას ითხოვს. Ჩვენთან შესაძლებელი იყო, რომ ვიღაც ისეთ ადამიანს ჩაბარებოდა რაღაცა პროპაგანდის გარკვეული მიმართულება, რომელსაც საერთოდ მის ფუნქციებში არ შედიოდა, თქვა, ეკონომიკის მინისტრის, ან თბილისის მერის, ან სხვა, თქვა, დაწესებულების ხელმძღვანელს, ან იქ რომელიღაც მაღალ ჩინოსანს. Აქედან გამომდინარე, ინსტიტუციურ სიმაღლემდე ჩვენთან ეს მიდრეკილებები არავიდა, თუმცა გარკვეული გამოძახილი მაინც როგორც პოსტსაბჭოთა ქვეყანაში ჩვენ დემოკრატიის დაფარვის და ავტოკრატიის ნიშნების არსებობდა. Როგორ ამთავრებენ ცხოვრებას დიქტატორები და რა ფაქტებს ინახავს ისტორია. Პოლიტიკური და სამხედრო დამნაშავეების ყველა დროის ყველაზე სანიმუშო სასამართლოდ ნიურნბერგის პროცესი მიიჩნევა, სადაც ნაცისტური გერმანიის ლიდერებს სხვადასხვა სასჯელი შეუფარდეს, მათ შორის კარლ დენიც, რომელმაც სულ 10 დღე გაატარა ქვეყნის სათავეში და ერთადერთ პოლიტიკურ აქტს, კაპიტულაციას მოაწერა ხელი, 10 წლიანი სასჯელი მიუსაჯეს. რუმინეთის პრეზიდენტი ნიკოლაი ჩაუშესკუ, რომელიც აკრიტიკებდა საბჭოთა კავშირს და საკუთარ ქვეყანაში დიქტატურას ავითარებდა, ტრიბუნალმა ყოველგვარი მოკვლევის გარეშე დახვრიტა ცოლთან ერთად. ჩაუშესკუს ბრალად ბუქარესტსა და ტიმოაშერაში მშვიდობიანი მომიტინგეებისთვის ცეცხლის გახსნის ბრძანება წაუყენეს. ცხედრები კი ნაციონალური ტელევიზიის ეთერში აჩვენეს. დახვრიტის წინაც ჩაუშესკუმ დანაშაული არ აღიარა. Italiis fascistului regimis dictatorii Benito Mussolini da misi megobari kali, Clareta Petacci, partizanebma Milantan Ahlos, atas hras ormuc da hut cels da hrides. Moguiane bit mati guamebi kucis ganatebis, podzebze tau da gira da gides. Mussolinis da neșauta ciamutula uad gilo ikneba. Sakmarisia fascistului regimis hemtuaneloba. Chiles dictatorma Augusto Pinochetim dakavebuli tanamdeboba 1990 წელს საკუთარი ნებით დატოვა. Სამაგიეროდ მიიღო იმუნიტეტი და სენატორის სამუდამო თანამდებობა. Მოგვიანებით ჩილეს პროკურატურამ მოკვლევა დაიწყო და 2000 წელს ექს დიქტატორს 100-მდე საბრალდებო პუნქტით წაუღანა ბრალი. პინოჩეტის ბრალად ედებოდა იარაღით უკანონო ვაჭრობა, ნარკოტრაფიკი, მკვლელობათა დაკვეთა, ადამიანის წამება და რეპრესიები. Ერაყის პრეზიდენტი სადამ ჰუსეინი 1979 წლიდან 2003 წლამდე ერთპიროვნულად მართავდა რესპუბლიკას და ამერიკელების ჩარევით ჩამოაგდეს. ჰუსეინს ერაყის სასამართლომ სიკვდილი მიუსაჯა და 2006 წლის 30 დეკემბერს ჩამოაღჭეს. Libiis Jamahiris lideri da Beladi Muammar Gaddafi 42 წლის განმავლობაში ედგა სათავეში მთავრობას და თუნდაც 5 წლის წინ მსოფლიოში ვერავინ წარმოიდგენდა რომ ის წამებით სიკვდილით აღესრულებოდა. Ერთდროს ფუფუნებაში მცხოვრები და მსოფლიო ლიდერების მეგობრად წოდებული გადაფი თავისივე მოქალაქეებმა სიკვდილით დასაჯეს. Diktatorta umetesobam saertod daaghtzia tavi martlmsajulebas. Ugandis sisxliani martveli Idi Amini, romlis martvelobis periodchi Nilosis hidrosadguris turbinebshi mdinareshi chagdebuli guamebi ijedeboda Saudis Arabetshi gaiktsa. Etiopieli diktatori Mengistu Haile gamodziebas Mariamshi Zimbabveshi daemala. Haiteli martveli Jean-Claude Duvalier Parisshi gaiktsa. Gaktsevamde ki didi zeimi moatsqo sasakhleshi. Am qualapris shemdeg gamochda adamiani, romelmats khmamagla ganatsxada rom is Evropis bolo da ertaderti diktatoria. Sva chemnairi mtel sopliyoshi ar moizebneba ganatsxada Belorussiis liderma Aleksandr Lukashenkom Reutertan intervyushi. Tken mokhvedit rada tsotskhali diktatoristvis tvali shegevot. Svagan aset rames ver nakhavdit. Gana is ert rament arghirs. Lukashenko kveqanas satavishi 1994 წლიდან უდგას და მიუხედავად დასავლეთის ზეწოლისა ჯერ არსად წასვლას აპირებს. Вишецлеба Лукашенкос Европис диктаторობაში ამაზე პასუხს უკვე უახლესი ისტორიის გადაწერის შემდეგ შევიტყობთ. ყველა მათგანი კი დარწმუნებულია რომ ხალხის კეთილდღეობისთვის იბრძოდა.
საქართველოს უკვე ოფიციალურად ახალი პრეზიდენტი ყავს. შესაბამისად ანატომიის ეს გადაცემა სააკაშვილზე მომზადებული ფილმების ციკლიდან სავარაუდოდ უკანასკნელია. იმით ვიტყობთ, რომ ამ შინაარსის გადაცემის მომზადება არ მოგვიწევს ქვეყნის ახალ მმართველს, რომელიც ხელისუფლებაში სულ რამდენიმე საათის წინ მოვიდა. მომავალ ორშაბათს ვიგებშვიდობებით. ნახვამდის.